قراری چه دیگه رو تاوید این قارو آره این قارو قصد سکیل سی با چند قصد بیدم تموی کلیه رو تاوید და რა ვრად თქვა რომ შესაძლებელია რომ ესეთი რამე იყოს ხო? ჩოლობრივი გუმანოიდები ხარ ჩავასწორე. ბევრი ალბათ ერთი კი არის ყოველ ერთი 10 ადამიანი. ეს ვინ თქვა? მეცნიერებმა. ა რამდენ ხანს იყვნენ მარნეულში? სადღაც ერთი თვე ხანში. ერთი თვე დადიოდნენ. ხანი შეხდა. და რას აკეთებდნენ არ ვიცი. არაფერს. ერთ ჩემ მეგობრის საფში შევიდა. თავის მეგობრის გამოელაპარაკა რაღაც წაიბუნა და მე რომ მეცნიერი იყო ჩამოსული რაღაც საზომი ხო და ჩამოტანილი რა იმისი მუხტის და რაღაცის და აქ იმხელა მუხტი არისო და იმხელა მუხტი გადასან გოგონასო რომ 30% რომ გამოიხელოს იმისიო თვალებიც ეცკს და ამთავს რა ეს მეცნიერი ქართველი იყო შონია იყო ხო